მოკლედ მეგობრებო, აჩუყებული მაქვს გული. ამბავი არის ასეთი. 25 წლის წინ კვირის პალიტრას მქონდა ასეთი აქცია, ასე დავარქვა. იყო გაზეთში ცარიელი გვერდი, სადაც უნდა დაგვეწერა წერილი და გაგვეგზავნა ადრესატისთვის, რომელსაც ის მიიღებდა 25 წლის შემდეგ. ჩემს ძმას გუშინ ფოსტიდან მოუვიდა შეტყობინება, რომ მის სახელზე იყო წერილი. და ოჯახში იყო რაღაცა გარჩევა, ვისი დაწერილი შეიძლებოდა ყოფილიყო ეს წერილი. მოკლედ, მე არ მახსოვდა, რომ ეს წერილი დავწერე მე. არ გუშინ მეც მეგონა, რომ ალბათ ბებია ჩემმა ან ბაბუა ჩემმა და მოკლედ დღეს ჩემმა ძმამ გამოიტანა წერილი და აღმოჩნდა, რომ არის ჩემი დაწერილი. ანუ 25 წლის წინ მე როცა ვწერდი ამ წერილს, ვიყავი 8 წლის. არ ვიცი, ვიღაცისთვის შეიძლება ეს ჩვეულებრივი ამბავია, მაგრამ აი იმდენად ემოციური იყო ამ წერილის წაკითხვა, თან ფოტოსურათიც მაქვს დართული თან, არ ვიცი, ვერ შევიკავე ცრემლები და უბრალოდ მინდოდა რომ მადლობა მეთქვა კვირის პალიტრისთვის და ამ ინიციატივის ავტორისთვის, იმიტომ რომ 25 წლის წინანდელი ემოციები და ყველაფერი გამიცოცხლა და აი მართლა ძალიან მადლობელი ვარ და ვისურვებდი, რომ ბევრი ასეთი შესაძლებლობა გვქონდეს. მოულოდნელი რაღაცა სიხარულივით იყო ჩემთვის ემოციური. მე წერილს და ფოტოსურათსაც დავურთავ თან და მართლა დიდი მადლობა მინდა ვუთხრა კვირის პალიტრას, რომ აი დღევანდელი დღე არა მარტო მე, არამედ ჩემს ძმას და ჩემ ოჯახს ასე გაგვილამაზეთ, ხო.